ნიკა! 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 სადა ნიკა? სადა? მოდი აქეთ, მოდი აქ. ხუთჯერ ვესროლი ვითხას ვერ გავარდი. მოდი აქ, მოდი აქ. ორი ფეხი დარჩა, ბიჭო, მაცადე. მოდი აქ. რა არის მინე ახლა? ხო, რევიზია მოდის სანი. ეს დავწეროთ, აღარ მინდა, ვითხას ვეღარ ნახავ. ხელზე რა გჭირს? ხელზე რა გჭირს? ჩააყოლე ხო კიდე ხელი? ო, იმას ჩამყვარ. ხორცის მაშინკაში, ხო? ხო, რა ვიცი. არა, მისმინე. რა ქვია, რევიზია მოდის ახლა. რევიზია მოდის და ყველაფერს მე მიხედო ახლა იქით. ის ცხენები გადამალე. ხო, იგი ცხენები გადამალე. ცხენები გადამალე, ის კალბასები რაღაცები დამალე, ყველაფერი წაიღე იქით, გაიგე? ხო, არაფერი არ ვიცით. არაფერი. კარგი სისუფთავე, სიკრიალე ჩვენ. მიდი. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ გძანდებით? საი რაშია საქმე? ხანები ცალგურიდან გახლავართ მე. თქვენ გენაცვალეთ. შემოწმებაზე ვართ, როგორი წარმოება მიდის? როგორ გელოდებოდით? ძალიან კარგი, ყველაფერი კარგად არის ჩვენთან. ძალიან სისუფთავე, ძალიან აი ყველაფერი უმაღლესი. ფანჯარა გამოვაღე რაღაც. ძალიან ისია. არა. ფანჯარას ვერ გამოვაღებთ, იმიტომ რომ ძეხვისთვის საჭირო ნახევარ ფაბრიკატები გაფრინდებიან. Так. ბოლოს აქ როდის იყო რევიზია? სუ არის, რევიზია სუდადის ჩვენთან. ბოლოს როდის იყო რევიზია, როდის შემოწმდა? სუდადის კაცო, რა ვიცი, ბოლოს იყო 4 წლის უკან იყო. ის ბიჭი იყო ერთი საღარც გამოჩენილა მე. შემოწმებული არის? შემოწმებულია კაცო, რას ამბობ? ვარგისია საჭმელად, ვარგისია თქვენი ძეხვი. გუშინი ჭამა ავთომ კაცო, ჩვენმა თანამშრომლებს შვენივრად გზნობ თავს ახლა. არც არაფერი მოსული არა, არც მოსულა სამსახურში. ერთი წუთი თქვენ. პროდუქცია მაჩვენეთ. პროდუქცია მაჩვენეთ, უნდა შემოწმოს არ შეიძლება პროდუქცია მაჩვენეთ. პროდუქცია რა ვანახო ახლა? პროდუქცია. ნიკა ის საჩვენებელი კალბასი გამოიტანე. ის ძეხვი გამოაძრეს ოჩიკიდან და ვეღარ ნახავს. გამოაძრე ის ძეხვი? უყურე. შეხედეთ. აჰა, გაუშვით? გადი. ძეხვი. აჰა. ანოტაციაც აწერია ძალიან კარგი. ძეხვი პიკანტური. დიახ, პიკანტური. პიკანტური რატოა პიკანტური? პიკანტური ეს არის შემოკლებითი სახელი. ადრე ამ ძეხვს ერქვა ანტილოპ პიკანტური. ანტილოპ პიკანტური. ორი პუ იყო, ერთი ამოვარდა მე კვეცაში. შენახვის ტემპერატურა +35-დან +50 ცელსიუს გრადუსი. აჰა. წარმოებულია შეპესე დამპალოს მიერ. დამპალო. ეს დამპალო რატო? არა, ჩვენი უფროსის კლიჩკაა, დამპალო. და საპატივსაცემლო დავარქვით, ისე მიყვარს. და ეგ დამპალი. აჰა. ჯანდაცვის სამინისტრო გაფრთხილეთ, რომ ამ ძეხვის შეჭმა ჯანმრთელობის აჰა. ეს ძეხვი იწვევს ნაადრევს სიკვდილს. რა გინდა, მშვენიერი, ყველაფერი წესრიგში გვაქვს. აჰა, საბუთები წესრიგშია, კარგია. კარგია, ყველაფერი წესრიგში გვაქვს. აქ რომ მოვდიოდი მე. გარეთ იყო ღორები. ღორების ფერმა. ხო. რა არის ეს ღორების ფერმა? რატო აქ? ღორების ფერმა. ღორების ფერმა გვაქვს. რატო არის ღორების ფერმა აქვე? არა, ეხლა რა კარგი კაცი ხარ შენ, რა კარგი, ყველაფერი როგორ გაინტერესებს. ღორების ფერმა იმიტომ გვაქვს, რომ ეს ვაშენებთ ამ ღორებს და მე ეს ძეხვსაც ვამზადებთ ამ ღორების. ხო და რა საჭმევთ ამ ღორებს მითხარი? საჭმელს რა საჭმევთ? ვარგის საჭმევთ? კი კაცო, ვარგის საჭმევთ, ძეხვებს იგივე, ძეხვებს ვაჭმევთ ღორებს. აჰა. კი, ღორები. ჭამენ მერე. კი, კაცო. ღორი ყველაფერს ჭამს კაცო, რა. აი. როგორ უყვართ ამ ბუზებს ეს ძეხვი? ხედა. ჰა? ეს რა არის? რა არის ეს? ეს რა არის? რატო ყრიათ ის ძეხვები? რა კარგი კაცი. ეს რა არის? რა კარგი კაცი ყოფილი, კაცო, დაიცა, ეს უნდა ელაგოს აქ. ეს არის ჩვენი ტექნოლოგია. ჩვენი ცეხის ტექნოლოგია ის რომ ამ აქვე ძეხვებს და სოსისებს ვაძველებთ ჩვენ. ეს არის კონიაკის ტექნოლოგია, ხო იცი, რო აძველებენ. ეს არის ახლა ეს სოსისი არის 1972 წელს
ჩამოსხმული. ესა? ხო, ეხლა ჩემი შვილის სკორწილი რო იქნება, უნდა გავხსნათ ერთი ცალი და დავჭრათ. ერთი ცალი და დავჭრათ, აბა რა ვქნათ. ხო. აჰა, ძალიან. შვენიერი ის არის, რა ქვია, რა პრობლემაა, რა. გამარჯობა. გამარჯობა. გუში თქვენთან ვიყიდა ძეხვი. რა და მოვიწამლე. მოიწამლეთ? ხო. ეგ აბა როგორ გინდათ? ხან მოიწამლებით. ხან კარგად იქნებით, ხან ბედნიერად იქნებით, ხან წააგებთ, ხან მოიგებთ. მოიცა. რა ჭამეთ თქვენ ბოდიში? რა ვჭამე და რა ჭამეთ? ძეხვი და პური. ჭამე. ძეხვი და პური? ხო. ხედავ რა პურს გვაჭმევენ? რა პურს გვაჭმევენ? რა პურს გასა? რა პურს გვაჭმევენ? რა პურს გვაჭმევენ? აჰა. აი, შენ იცი, შენ ეხლა ერთ საიდუმლოს გეტყვი, ერთ საიდუმლოს გეტყვი, არავის არ უთხრა. ხო, აბა. თუ ეხლა ძეხვებს კი არ პურებში თურმე ურევენ ცხენის ფქვილს ურევენო, ზაღლის ფქვილს ურევენო და 1000 მეტრღან ამზადებენ და მიხედეთ კაცო აბა. ჩვენ ვართ კაცო, ჩვენ ამას გავაკონტროლებთ. მიხედეთ რა კარგი კაცია, კაცო. მომისმინე კაცო აქეთ. ხო და მეორე ძეხვის ვიყიდა კიდე. ხო და ბავშვები დამეკმინა. და მე გაიქცა. გაიქცა? გაიქცა ხო? რომელი ძეხვი იყო, პიკანტური? ხო. ნუ გეშინიათ, ეგ ძეხვი ისეთი ძეხვია, რომ აქ მოვა მე 3 დღის მერე მოვა აქ. მოვა ისე. მოვა აქ. ანუ ისე ძეხვი დაიმბრუნა. რომ მოშივდება მოვა. ან ძეხვი დაიმბრუნა ამ ფული. ფული დაგიბრუნე. უნამუსო ხარ გას და. რა მაინტერესებს? ერთი რა მაინტერესებს? ესე იგი, თქვენ აქ არის საერთოდ მიღებულია პრაქტიკაში. ვინც ესე იგი ძეხვს აწარმოებს, დოგსაც უშვებს. თქვენ დოგს უშვებთ, აღრიცხვა მინდა რომ. არა, ჩვენ დოგვებს არ უშვებთ. რატო? ჩვენი ძეხვი ისეთია, რომ დოგი საერთოდ არ ჭირდება, მწარია თავისი თვითონაც ისეთი მწარია, რომ დოგი საერთოდ არ ჭირდება, იმიტომ რომ ეს რო ძველდება ეს ძეხვები 3-4 თვის მერე ის რა ქვია, ის სიმწარე და ის თავისებული არომატი თვითონ აჰა, რაღაც მე მგონი ანტისანიტარია. სისუფთავეს იცავთ აქ თქვენ? კი, კაცო, რასაბ სუსუფთა არის? სუსუფთა არის, ეგ მტვერია თორე სუფთაა ისე. მტვერია აქ შენ წარმოვიდგე აქ შენ ადრე არ იცი რა იყო. ხო. აქ ეს აქვია ჩვენი ცეხი. სავსე იყო ვირთხებით. ვირთხებით? ვირთხებით, თაგვებით სუსავსე იყო, სუსავსე. ეხლა ნახავრაბეს. ვერაფერს ვერ ნახავ. ვეღარაფერი აღარ არის. არა, მარტო ერთი. ერთი ვირთხა მოდის ხოლმე შავებში ჩაცმული საწყალი. ხო და მისგება ამ კალბას, ამას მისგება და ჩემი შვილი მანახეთ, ჩემი შვილი დამიბრუნეთ თუ იძახის. ხო. მარტო ეგა თორე, ისე რა, სხვა სუსუფთა ვარ ჩვენა. მოდიში. სუსუფთა ვარ ჩვენა. ეს სიცხეში რატო კიდია ეს ძეხვები? ეს სიცხეში რატო კიდია ძეხვი? არ არის ტემპერატურაში, რატო კიდია სიცხეში? იმიტომ კიდე ეხლა ეგ ძეხვი სიცხეში რომ აი სიცხეს მზე სიტანს და არ ფუჭდება კაცო. არ ფუჭდება ეგა. რო გაფუჭდეს. ფუჭდება? არა, ჩვენ ისეთი ეხლა ძეხვი საერთოდ ისეთია. ხო. როდესაც იგზნობს რომ ფუჭდება. ხო. აქ კი არ გაფუჭდება ამ ცეხში. ხო. გაიპარება ხოლმე მიდის და ტყეში ფუჭდება თავის. მაგაზე ანდაზაც გამიგია, ანდაზაც. ხო. კარგი ძეხვი მასრახს არ დაირტყავსო. ხო. ეგ არა, ეგ ვიჩინაზეა. ვიჩინა? ვიჩინაზეა ეგა. ხო, რა მაინტერესებს, ესე იგი? თანამშრომლები ყავთ ალბათ, ხო? კი, თანამშრომლები ყავთ. ხო, კმაყოფილები თუ არიან, ეს აუცილებელია რომ შევასრულოთ. ყველა ერთი თანამშრომელი იყო, ისიც ვიღაც თავხედი იყო, წავიდა, ეხლა პეჩენიების ცეხში არის. პეჩენი თურმე ეხლა რასაკეთებენ ეხლა? ყარდონებს იღებენ. ელიავაზე ყიდულობენ, მე მოაქვთ იმაში. ქარხანაში სადღაცაც ყრიან და მშვენიერი პეჩენია გამოდის. მშვენიერი პეჩენია გამოდის, ეხლა იქ სახშიც მიაქვს ბავშვებს საჭმელს, რა ვიცი, სამ ოჯახს ინახავს. 300 ლარი ზემოდან ხელფასი აქვს და გადმოყურებს ზევიდან ეს ქალბატონი კიდეც. ძალიან კარგია. რას ლაპარაკობ? ძალიან კარგია. ბოდიში. ალო. ხო, როგორ ახარ? დაყარა ძაღლმა. რამდენია? 8? შეგენაცვალე. ხო იცი, ერთი მსალი უნდა მაჩუქო. ხო. დედალს და მამას არა აქვს მნიშვნელობა, არა. თავარია სუქანი იყოს. ხო, სუქანი. რა ვიცი, კარგად ავარ ჩვენც აქეთ რა. ეხლა ცოტა ამუშავდა, მაგრამ ეხლა რა ქვია, იპოდრომი გადმოაქვთ აქეთ და ალბათ ავშენდებით, წელში გავიმართებით ცოტა, ხო? ხო. ხო და ისა, მისმინე.
ხო და ის ლეკვები ხო, შემინახე ფსუქარი. გაითიშა. რა უნდა თქვი? აჰა, всё, აი ახახარ უკვე, всё. რა არის? მე წერ უკვე, всё. რას წერთ? всё, უნდა შევადგინო, всё, უნდა დაგხურო, всё, მორჩა, всё. მორჩა. აი ახახარ უკვე, აი ამომიგე ფენძები, აი всё. დაგხურეთ. всё, უნდა დავხურო. დაგხურეთ. საკალპასე უნდა დაიხუროს. მორჩა. დაიხუროს, მაგრამ სანამ დაიხურება, დიახ, უნდა დავხურო. მინდა დაგპატიჟოთ ჩვენი ძეხვის დახურვის სადილზე. თუ შეიძლება რომ მობძანდეთ, ლიკა! მე უნდა დავხურო. დახურეთ. თქვენ მე ვერ მოვისწრით. უნდა დაიხუროს. ლიკა! მიდი სადილზე წაიყვანე სადილზე. ხო, და დაგხუროს მე. თქვენ ვერ თამს არ ვიღებ. წამოდი, გადაგალევინო. დედა რა კარგი კაცი იყო არა და არა და წეღარ ნახე იცინოდა კაცო.